მართლა ძალიან საინტერესო იყო ყველაფერი და ახლა იმ დროის ჩარჩოში რაც გქონდა და იმ ფორმატის გათვალისწინებით რაშიც მუშაობდით, მე მგონი იყო მაქსიმალური კეთდებოდა ნამდვილად და მე მიუხედავად იმისა, რომ პირველია ჩემთვის ესეთი ფორმატით, ხო, ეს კურსი, არაფერი შენიშვნა არ ქონია პირიქით, რაღაცა მეკომფორტულებოდა და ყველაფერი ძალიან ისე იყო. მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ. ის ფაქტი, რომ როდესაც ეხმიანები კომპანიის წარმომადგენელს, ხო, და იქიდან არის აი მყისიერი რეაგირება, არც ერთი შენი შეკითხვა უპასუხო არ რჩება, არც ერთი შენი ანუ კაპრის დავარქმევ თუ რაღაცა ეხლა, ხო, აი როცა ახალი ხარ რაღაცაში, გიჩდება უამრავი ათასი სისულელე და აი ყველაფერზე ესეთი ძალიან მოთმინებით, ძალიან დაბალანსებულად, ძალიან სწორად და ესე ყველაფერზე მცემდა პასუხს ედუ და ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩემთვის გადაწყვეტილების მიღებაში იმისთვის, რომ აქ ამერჩია ეს კურსი და ნუ რა თქმა უნდა მერე უკვე რეფერენსებიც ვნახე სხვაგან და მოსმენილი მქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი.